დავასრულოთ სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. პირველი მოსმენით, ფემიციდთან დაკავშირებით. დიახ, კოლეგებო, წარმოგიდგენთ პირველი მოსმენი საქართველოს კანონის პროექტს, საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. აღნიშნული პროექტის მიხედვით ჩვენ გთავაზობთ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსს დაემატოს შესაბამისი მუხლი, რომელიც ითვალისწინებს გენდერული ნიშნით მოტივირებულ ქალის განზრახ მკვლელობას. გარდა ამისა, რამდენიმე მუხლში, რომელიც ყველაზე მეტად გავრცელებულია, როგორც ქალთა წინააღმდეგ ძალადობის დროს, ასევე დაემატოს კვალიფიცირებელ გარემოებად ქალის მიმართ გენდერული ნიშნით მოტივირებული ან სხეულის განზრახ მძიმე დაზიანება, ჯანმრთელობის განზრახ მსუბუქი დაზიანება და აგრეთვე ანალოგიური მაკვალიფიცირებელი გარემოებები შევიდეს ცემასთან და ძალადობასთან დაკავშირებით. რა იყო კანონპროექტის შემუშავების, რამ განაპირობა კანონპროექტის შემუშავება? უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში ქართული საზოგადოება შეაშფოთა ქალთა გახშირებულმა მკვლელობებმა და უმეტეს შემთხვევაში აღნიშნული მკვლელობები ჩადენილი იყო სწორედ მეუღლეების, ყოფილი მეუღლეების, პარტნიორების ან ყოფილი პარტნიორების მიერ. საქართველოს სახალხო დამცველის ანგარიშის მიხედვით უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში ამ სტატისტიკამ 60 მიაღწია, რაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ნამდვილად საგანგაშოა და მაშინ, როდესაც ჩვენ ადამიანის უფლებათა კომიტეტში ვიხილავდით მიზანშეწონილობას იმის თაობაზე, შესაძლებელი იყო თუ არა, რომ მსგავსი ტიპის დანაშაულის შემადგენლობა დაგვემატებინა სისხლის სამართლის კოდექსისთვის, ისანში ახალგაზრდა ქალი მოკლა ყოფილმა მეუღლემ ცეცხლსასროლი იარაღით, სერიოზული ჭრილობები მიაყენა, მიყენებული ჭრილობების შედეგად ეს ახალგაზრდა ქალი გარდაიცვალა. საქართველოში სამწუხაროდ პრობლემა ძალიან აქტუალურია და როგორც სასამართლო პრაქტიკის ანალიზი გვიჩვენებს, ხშირად დანიშნული სასჯელები არ არის ჩადენილი ქმედების სიმძიმის ადეკვატური. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ წარმოადგინა კვლევა ფემიციდი საქართველოში, ამ საქმეების ანალიზი, რომელიც 2014 წელს გამოტანილი სასამართლო განაჩენების ანალიზს ეყრდნობა და როგორც ეს კვლევა გვაჩვენებს, ხშირ შემთხვევაში, როგორც თქვი, სასამართლო მხედველობაში არიღებს იმ გარემოებას, რომ ქალებს მეუღლეები ან ყოფილი მეუღლეები კლავენ სწორედ მას შემდეგ, რაც ამ ქალების წინააღმდეგ ხორციელდება სისტემატური ძალადობა, როდესაც იძულება ხდება მათი ქცევის და მათი ნებასურვილების კონტროლი. ჩვენ არაერთი შეკითხვა მოვისმინეთ, რა შეიძლება დაკვალიფიცირდეს როგორც ფემიციდი, როგორც ქალის სიცოცხლის მოსპობა და ეს მოტივი როგორ უნდა იქნეს გამოკვეთილი სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების მხრიდან და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში სამართალდამცავმა ორგანოებმა უნდა იხემძღვანელონ, არის თუ არა დანაშაულის ჩადენის მოტივი კავშირში გენდერულ ძალადობასთან ან ქალის მიმართ მეუღლის ან ყოფილი მეუღლის ან პარტნიორის ან ყოფილი პარტნიორის დისკრიმინაციულ დამოკიდებულებასთან. ასევე მოტივი შეიძლება, გენდერული მოტივი შეიძლება გამოვლინდეს იმ შემთხვევაში, როდესაც დამნაშავის მიერ მსხვერპლის დაქვემდებარებულ ობიექტად აღქმა ხდება, რომელიც უნდა ემორჩილებოდეს მამაკაც როგორც დომინანტთა უპირატესობის მქონე სუბიექტს. ფემიციდი, როგორც ცალკე მდგომი დანაშაული, როგორც ვთქვი, საქართველოს კანონმდებლობაში არ არის გათვალისწინებული, სწორედ ამით არის განპირობებული მსგავსი ტიპის ფორმულირების შემოღება და მეორე, როგორც თქვი, დანაშაულის დაკვალიფიცირება ხდება მხოლოდ მკვლელობად და ამ ხშირ შემთხვევაში სასჯელი არ არის ადეკვატური. რაც შეეხება საზღვარგარეთის ქვეყნების გამოცდილებას, ძირითადად ლათინური ამერიკის ქვეყნებში არის აღნიშნული დანაშაული, ცალკე მდგომი დანაშაული, ხოლო რაც შეეხება ევროპული ქვეყნების კანონმდებლობას, ფემიციდი არის ქალის მკვლელობა გენდერული ნიშნის მიხედვით, ოჯახის წევრების მიერ ჩადენილი არის მაკვალიფიცირებელი გარემოება. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის და ადამიანის უფლებათა კომიტეტში განხილვების დროს გამოითქვა მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლებოდა მიზანშეწონილი ყოფილიყო არ დაგვემატებინა კოდექსისთვის 18 პრიმა მუხლი, არამედ ქალის მკვლელობა გენდერული ნიშნის მიხედვით, რომელიც ჩადენილი არის ოჯახის წევრის მიერ მეუღლის, ყოფილი მეუღლის, პარტნიორის, ყოფილი პარტნიორის, ყოფილიყო მაკვალიფიცირებელი გარემოება და გადაგვეტანა 19 მუხლში. ვინ
ვინაიდან მზაობა ვერ დავინახეთ, რომ ამ ცვლილებას, ასმერვე პრიმა მუხს, ასე ვთქვათ, ვერ დავინახეთ მზაობა, რომ ფემიციდი ცალკე მდგომ დანაშაულად ყოფილიყო აღიარებული, ჩვენ გამოვთქვათ მზად ყოფნას, რომ ეს ფორმულირება გადავიდეს 119 მუხში, როგორც მაკვალიფიცირებელი გარემოება, შესაბამისად, თუ ხდება ქალის მკვლელობა გენდერული ნიშნის მიხედვით, და ამ შემთხვევაში სუბიექტთა წრე განსაზღვრულია და აღარ გავიმეორებ, ამ შემთხვევაში ეს იქნება დაკვალიფიცირდება როგორც განზრახ მკვლელობა, რომელიც ჩადენილი არის დამამძიმებელ გარემოებებში. ასევე პარტნიორის განმარტებას არიცნობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსი და კანონმდებლობა, შესაბამისად ჩვენ გთავაზობთ, რომ ახლა უკვე 119 მუხს შენიშვნის სახით დაემატოს განმარტება, ამ მუხლის მიზნებისათვის პარტნიორად ითვლება ქალთან ინტიმური, ფრჩხილებში ემოციური და ან სექსუალური კავშირის მქონე პირი. არ არის ამ შემთხვევაში აუცილებელი, რომ ეს ადამიანები ეწეოდნენ თანაცხოვრებას. აი, ეს არის, რაც მინდოდა მეთქვა. ხო, და კიდევ ერთი, ქალბატონო ეკა ბატონო გედი, ვინაიდან 105 და 126-ე, 125 და 126-ე მუხლის, ასე ვთქვათ, გაერთიანება ხდება, ცემა და ძალადობა, ასე ვთქვათ, ერთიანდება, ამ შემთხვევაში ჩვენ შესაბამისად მოვახდენთ ცვლილებას ჩვენს პროექტში, ვინაიდან მაკვალიფიცირებელ გარემოებად გენდერული ნიშნით ჩადენილი ძალადობა ან ცემა ჰქონდა გათვალისწინებული როგორც 125, ასევე 126-ე მუხში და შესაბამისად ცვლილებას შევიტანთ ერთ-ერთ მუხში, რაზეც შევთანხმდებით. იქნება ეს 125 თუ 126. მადლობა. კითხვა ეხება, რა ითვლება პარტნიორად? ვიფიქრეთ, რომ ეს იქნებოდა ყველაზე ნეიტრალური ტერმინი, ბატონო გედი? ამ შემთხვევაში აქ ითვლება ასევე შეყვარებული, რომელთანაც შეიძლება არ თანაცხოვრებდეს ადამიანი, თუმცა მასთან ქონდეს ასევე მჭიდრო ემოციური დამოკიდებულება. ეს ორმხრივ ურთიერთობას გულისხმობს, რა თქმა უნდა, ორმხრივი ემოციური, მჭიდრო ემოციური დამოკიდებულება, ასევე სექსუალური პარტნიორი, თუმცა ამ შემთხვევაში არ არის აუცილებელი, რომ ისინი ერთად ცხოვრობდნენ და საერთო მეურნეობა ჰქონდათ. ანუ არ არის აუცილებელი პარტნიორის შემთხვევაში ადამიანები ცხოვრობდნენ ერთად, თუმცა შესაძლებელია, რომ ისინი ერთად ცხოვრობდნენ და ჰქონდათ საერთო მეურნეობა, თუმცა შეიძლება ითვლებოდნენ სექსუალურ პარტნიორებად, ჰქონდათ ეს თანაცხოვრების ეს ეტაპი, ასევე ქართულ რეალობაში მიღებული შეყვარებული, როდესაც არსებობს ემოციური დამოკიდებულება ერთმანეთს შორის. აი, ამას მევიჩნევთ პარტნიორად. ჩავთვალეთ, რომ ეს იქნებოდა ყველაზე ამომწურავი განმარტება, თუმცა თუ რაღაც შენიშვნები გაქვთ, თქვენ გაქვთ მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, ძალიან დიდი სიამოვნებით გავითვალისწინებთ. ვახტანგი ხმალად, ადგილიდან დიახ, აი უფრო ეს იურიდიული საკითხი. დიახ, დიახ. ადგილიდან მოგასალმებით. ახლა აი ამ მოხსენებისას და მსჯელობისას, რაც ითქვა, გამოჩნდა ერთი რამ, რომ წარმოდგენილ კანონპროექტში რაც არის წარმოდგენილი, შინ არსობრივი თვალსაზრისით. ანუ გენდერული მოტივით მსგავსი დანაშაული, როგორც ძიმე დანაშაული, განსაზღვრული, ეს თეორიულად შესაძლებელია იყოს ფორმულირებული როგორც ცალკე მუხლის სახით, ასევე ეს შეიძლება იქნას გათვალისწინებული როგორც დამამძიმებელი გარემოება სხვა შემთხვევაში. ხომ ის ვერსია, რომ ნაცვლად ამ ახალი მუხლისა დავამატოთ ეს როგორც დამამძიმებელი გარემოება, აი 119-ს, ვფიქრობ, პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს, იმდენად რამდენადაც შინაარსობრივად არაფერი იცვლება, ხდება უბრალოდ ადგილის განსაზღვრა არა ახალი მუხლის სახით, არამედ დამატების სახით უკვე არსებულ მუხლში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს სავსებით შესაძლებელია გაკეთდეს, და ამას საჭირო არ არის, ასე ვთქვათ, კანონპროექტის ახლა უარის თქმა და ახლის ინიცირება. ვიმეორებ, იმიტომ რომ შინაარსობრივად არსებითად არაფერის განსხვავებული არ არის. რა შეეხება მეორე ნაწილს, სადაც პარტნიორის განმარტებაზე იყო საუბარი, თუ თანხდებით იმაზე, რომ პარტნიორის განმარტება უნდა იყოს მოცემული, და მე ვეთანხმები იმას, რომ ეს განმარტება უნდა იყოს, რადგან ჩვენი კოდექსი, სისხლის სამართლის კოდექსი არ ითვალისწინებს ასეთ ცნებას. უკვე შინაარსი პარტნიორის განმარტებაში რა უნდა ეწეროს?
ის რაც საიგითხა ქალბატონმა თამარმა თუ რაიმე სხვა უფრო ნაკლები ან უფრო მეტი, ამაზე შეიძლება მეორე მოსმენისას მსჯელობა კონკრეტულ ფორმულირებაზე და ახლა შეთანხმება იმაზე, რომ უნდა გაკეთდეს პარტნიორის ცნების განმარტება შენიშვნის სახით. Ბარდო, შეიძლება დავაზუსტო თქვენთან, ანუ კითხვა დავსვა თქვენთან, როგორც კომიტეტის თავმჯდომარესთან. Ну, თქვენ რაც ბრძანეთ, ესე იგი, პირველი ნაწილი, ანუ ამ შემთხვევაში თვითონ რაც ფემიციდის განმარტებას გულისხმობს, ეს გადავიდეს როგორც მაკვალიფიცირებელი ერთ-ერთი გარემოება, როგორც დამამძიმებელი გარემოება. თუმცა სანქციები ალბათ რაც არის უკვე 119-ში გათვალისწინებული, ის დარჩება ეს ნაწილი საერთოდ აღარ გადავა, იქო ბუნებრივია. ანუ თვითონ მუხლის კომპოზიცია არ დაირღვევა, უბრალოდ დაემატება ეს ერთი მაკვალიფიცირებული. ბატონო? ზოლოზე ვიგებთ რედაქციულად დასწრები და გავივლით, ამას ყველაფერსო მიყოს შესაბამისობაში, მე ვერ ვხედავ ამაში პრობლემას. თავარია პრინციპულად შევთანხმდით იმაზე, რომ მსგავსი დანაშაული წარმოადგენს დამამძიმებელ გარემოებას და ამაზე შევთანხმდით. იქ უკვე ტექნიკური დეტალები როგორ რა დაიწეროს, ეს ყველაფერი შესაძლებელია უკვე მეორე მოსმენის რეჟიმში იქნეს გავლენა. მადლობთ. ქალბატონო თამარ, დასკვნითი სიტყვა. Კარგით, უპირველეს ყოვლისა ქალბატონო ეკა თქვენ შენიშვნასაც შეხება, ნამდვილად თამარ კორძაიასთან ერთად გამოგძებნეთ კომპრომისული ვარიანტი, რომელიც გავაჟღერე, ამას გიდესტურებთ. რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროსთან დაკავშირებით, ბატონო გედი, თქვენ თქვით, რომ კვალიფიკაცია შეიძლება პრობლემა შექმნას, როგორც ოჯახური ძალადობასთან დაკავშირებულ დანაშაულებთან დაკავშირებით, შინაგან საქმეთა სამინისტრო მიიღო არაერთი ტრენინგი, პროკურატურის თანამშრომლებს არაერთი ტრენინგი ჩაუტარდათ, რა თქმა უნდა ეს კომპლექსურად იქნება გასაკეთებელი და ეს ტრენინგები უნდა ჩატარდეს, რომ ზუსტად იცოდნენ, როგორ უნდა იმოქმედონ იმისთვის, რომ განასხვავონ ერთმანეთისაგან გენდერული ნიშნით არის მოტივირებული მკვლელობა თუ სხვა რაიმე მოტივი ამოძრავებდა ადამიანს. ასე რომ აქ ტრენინგები ნამდვილად იქნება აუცილებელი და ეს შეიძლება იყოს ჩვენი მხრიდან ერთ-ერთი რეკომენდაცია ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართ სხვა ფორმატში. ადამიანის უფლებათა საბჭო არსებობს საქართველოს პრემიერ-მინისტრთან თავრობასთან არსებული და შეიძლება რომ ადამიანის უფლებათა სტრატეგიაში და სამოქმედო გეგმაში ეს ვალდებულება აისახოს. რაც შეეხება პარტნიორის განმარტებას, ქალბატონო ეკა, ახლა მივხვდი, რომ თქვენ არ გაქვთ დარიგებული ის ვერსია, სადაც ეს პარტნიორისთან დაკავშირებით, ცნების განმარტებასთან დაკავშირებით შენიშვნა გავიზიარეთ ახალგაზრდებთა ასოციაციის. მე უბრალოდ წავიკითხე, გეტყვით, 101 მუხს, 101 პრიმა მუხს ემატებოდა ეს შენიშვნა, ახლა უკვე 119 მუხს დაემატება. გადმოვა პირდაპირ ოჯახურ დანაშაულებთან დაკავშირებით, რაც არის ოჯახის განმარტება და შემდეგ ქვევით დაემატება ამ მუხლის მიზნებისათვის პარტნიორად ითვლება ქალთან ინტიმური ფრჩხილებში ემოციური და ან სექსუალური ფრჩხილი დახურული კავშირის მქონე პირი. ანუ ეს არ იყო დამატებული, ანუ თქვენ ვერსიაში რაც დაგირიგდათ, თუმცა მეორე მოსმენისთვის ეს იქნება წარმოდგენილი. თუ ამ ცნებასთან დაკავშირებითაც თქვენ თვლით, რომ აუცილებელია ჩაიწეროს, რომ ეს პირები არიან, არ არის სავალდებულო, რომ ეწეოდნენ საერთო მეურნეობას, არ არის სავალდებულო, რომ ერთად ცხოვრობდნენ, ასეთი ტიპის დამატებები თუ გვჭირდება, ჩვენ მზად ვართ პირიქით, დიდი სიამოვნებით მივიღებთ შენიშვნებს და ამას აუცილებლად გავითვალისწინებთ. ეს კიდევ ერთხელ რომ დავაზუსტო, ქალბატონმა ანა, თქვენც ჰქონდათ შენიშვნა 119 მუხლის პირველ ნაწილს დაემატება ეს პუნქტი, რომლის მიხედვით დაჟჯადი იქნება გენდერული ნიშნით მოტივირებული ქალის განზრახ მკვლელობა და სუბიექტთა წრე არის ცალსახად გამოკვეთილი და ამ შემთხვევაში გენდერული ნიშნის იდენტიფიცირებისათვის სამართალდამცავმა ორგანოებმა ყურადღება უნდა მიაქციონ იმას, ხომ არ იყო ქალი მანამდე ოჯახური ძალადობის მსხვერპლი, ხომ არ იღებდა ის მუქარას თავისი მეუღლისაგან ან ყოფილი მეუღლისაგან. და ასეთი შემთხვევები არის არაერთი. იმ სასამართლო პრაქტიკის ანალიზს თუ გადავხედავთ, რომელზეც მე ვსაუბრობდი, იქ დავინახავთ, რომ იმ 14-ვე საქმეში, რომელიც სასამართლომ შეისწავლა, ჩანს ძალიან ნათლად, რომ ეს ქალები მანამ სა
სანამ მათ მეუღლე მოკლავდა, ან ყოფილი მეუღლე მოკლავდა, იყვნენ ოჯახური ძალადობის, ან იძულების, ან დაშინების, ან მუქარის მსხვერპლი. Იყო შემთხვევა, როდესაც მეუღლე ყოფილ მეუღლეს დაჟინებით თხოვდა შერიგებას და იმ შემთხვევაში თუ უარს მიიღებდა, მოკვლით ემოქრებოდა, მეუღლე ყოფილ მეუღლეს, ან მოქმედ მეუღლეს სამსახურში გასვლას უკრძალავდა და ასე შემდეგ. ანუ აქ მოტივი ის, რომ აშკარად კაცს ამოძრავებს ქალის ქალზე ბატონობის, ქალის მიმართ არათანაბარი დამოკიდებულება არის მამოძრავებელი იმის, რის გამოც საბოლოო ჯამში ადამიანის მოკვლის გადაწყვეტილებას იღებენ, ამის დადასტურებად წესით სამართალდამცავ ორგანოებს არ უნდა გაუჭირდეთ, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ აქ აუცილებელი იქნება ტრენინგები შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებისთვის. მე ვფიქრობ, რომ პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს პარლამენტმა შეძლოს და მხარი დაუჭიროს ამ ცვლილებას, იმიტომ რომ ჩვენი მხრიდან ეს იქნება იმის აღიარება, რომ ჩვენ დავინახეთ, ჩვენ გავიგეთ ის წუხილი, რაც საქართველოს მოსახლეობის 52% უდგას, ქალებს უდგათ, და ჩვენ მზად ვართ, რომ ეს ვაღიაროთ, რომ ეს პრობლემა არსებობს, და ამავე დროს მზად ვართ, რომ ამ პრობლემის აღმოსაფრულად რაღაც პრევენციული ნაბიჯები გადავდგათ. რა თქმა უნდა, ეს საკანონმდებლო წინადადება ვერ აღმოფხორის იმ პრობლემას, რაც ქალთა მიმართ ძალადობის სახით არსებობს, მაგრამ პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ დამნაშავეებს, რომლებიც ამ დანაშაულს ჩადიან, სწორედ ქონდა გააზრებული, რომ სახელმწიფომ იცის და მათ ჯიან სწორედ იმის გამო, რომ მათ ამ კვლელობის ჩადენისას ამოძრავებდათ ქალის მიმართ დომინირების, ქალის მიმართ არათანაბარი დამოკიდებულების მოტივი. ჩვენ ამ პრობლემას თვალი უნდა გავუსწოროთ, საქართველოს პარლამენტმა, საქართველოს მოსახლეობას უნდა უთხრას, რომ ჩვენთვის საკმარისი იყო მკვლელობების ის რიცხვი, რაც უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში მივიღეთ, რომ ჩვენ შეშფოთებულები ვართ ამ რიცხვით, ჩვენ შეშფოთებულები ვართ მზარდი ძალადობის ტენდენციით ქალების მიმართ, რაც ზედაპირზე ამოდის, როგორც ჩანს, თორემ ეს პრობლემა ყოველთვის იყო, რა თქმა უნდა. ჩვენ ამას თვალი გავუსწორებთ და ჩვენ ამ ქმედებას ვაცხადებთ უფრო მძიმე დანაშაულად, ვიდრე მანამდე იყო გათვალისწინებული, და დიახ, სასჯელიც იქნება ადეკვატური ამ ქალების ტანჯვის, ამ ქალების ოჯახის წევრების ტანჯვით. ხშირ შემთხვევაში ბავშვებმა დაკარგეს არა მხოლოდ დედა ამ დანაშაულის შედეგად, არამედ მამა, იმის გამო, რომ მამა ამ სასჯელის გამო, ამ დანაშაულის გამო სასჯელს იხდეს. ასე რომ მე მინდა ყველას გთხოვოთ, კიდევ ერთხელ გთხოვოთ, გულთან მივიტანოთ ამ ადამიანების წუხილი, ვაღიაროთ, რომ ეს პრობლემა არსებობს, თვალი გავუსწოროთ და ვთქვათ, რომ ეს ადამიანები იმსახურებენ უფრო მეტ სასჯელს მსგავსი ტიპის დანაშაულის ჩადენისთვის. დიდი მადლობა.